სტეფანწმინდაში რუს მთამსვლელებს ეძებენ სამაშველო სამუშაოები ცუდი ხილვადობის გამო ფერხდება, როგორც სტეფანწმინდის რაიონის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სატელეფონო საუბრისას განაცხადა. გამთენიისას მეტეო სადგურსა და გერგეთის ტაძარს შორის ზვავი ჩამოწვა და სამი მთამსვლელი თოვლში ჩაიმარხა. ერთი არასრულწლოვანი მთამსვლელი თოვლში ჩამარხვას გადაურჩა და ის სამაშველო სამსახურმა საავადმყოფოში გადაიყვანა. მოზარდის სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. მთამსვლელებმა მყინვარწვერზე ასვლა 2 იანვარს დაიწყეს.